სალომე ზურაბიშვილზე არ უნდა ბედავდეს და არ უნდა ამბობდეს, რომ ორი პარასკევი დარჩა. ეხან თქვა ირაკლი ყობახიძემ ორი პარასკევი გააქვსო დარჩენილიო. ორი პარასკევი გააქვს დარჩენილი. ხალ პრეზიდენტს ესე ელაპარაკება. სალომე ზურაბიშვილი, რომელიც დიახაც არ მოვერიდები მაფატიეთ არის დიახაც სერგო ორჯონიკიძე კაბი. უბაში ჩაცმული ნავტალინიანი ქალი. პარიზიდან რო ჩამოვიდა, ამიტომ სვეტია. რეზიდენტ ქალა. საქართველოს მავნებელი ქალა. საწოდავი სალომე. მახინჯი თოჯინა პრეზიდენტის რეზიდენციაში. ეს მოვალე საქართველოსი. გოგო, აბა მოდი ცოტა მოდი ჭკუაზე. სალომე ზურაბიშვილი არის რუსული ჰიბრიდული ომის თავარი იარაღი საქართველოში. ასეთმა ადამიანებმა ესროლის ილიას როგორც სალომე ზურაბიშვილი. თავის ნაცვლად მხრებზე ქოთანიაბია და შიგნით ტვინის ნაცვლად ლობიო უდუხს. ყურადღებით ვიყოთ, ლობიოს ქოთნის ნაცვლად ბოლოს ღამის ქოთანი არ შევქჩეს სუფრაზე და შესაბამისად ლობიოს ნაცვლად შიგნით ეს შეურაცხადი ადამიანი. მადამ ლობიოს ჩვენ გვყავს სულელი პრეზიდენტი. სალომე ზურაბიშვილმა გუშინ განაცხადა, რომ ჩვენ დავბომბეთ ჩვენი საკუთარი ტერიტორიები. ჩვენ იმ დროს ჩავერთვეთ რუსეთის პროვოკაციაში და წავედით ამ საომარ ვითარებაში. საქართველოს დაიწყო ეს ნაწილი საომარ ვითარების. ეს არის ცნობილი და ყველასთვის ოფიციალური ვერსია, რაც ასევე ევროკავშირი ამას ადასტურებდა. ჩვენ ამას არ გადავხედავთ და ომის ტრაგედია არის ჩვენი ტრაგედია და როგორც პრეზიდენტი ერთ რამეს გეტყვით, რომ პროვოკაციებში, რომლებზედაც გვაფრთხილებენ დენ მაშინ ამერიკელები, ჩვენი პარტნიორები და ევროპელები, პროვოკაციებს არ ავყვები, იმიტომ როცა ხარ პატარა ქვეყანა, შენ მტერზე უფრო ჭკვიანი უნდა იყო. ამ ქალის პრეზიდენტობა არის მომზადება საქართველოს მხრიდან აღიარებისა სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის. ქალბატონი ზურაბიშვილი არის ძალიან მძიმე მართლმადიდებლური გადაცდომის ჩამდენი. ერთში პუტინის ნარატივის გამეორება, რასაც ის უკვე აკეთებს პრეზიდენტის რანგში. ეს ხალი აუცილებლად დაასრულებს იმპიჩმენტით. ის არის ჩვენი საერთო სირცხვილი და ჩვენ მოგვიწევს ამ სირცხვილის ატანა მომდევნო 6 წლის განმავლობაში. სალომე ზურაბიშვილი აბსოლუტურად არალეგიტიმური არჩევნებით არის არჩეული საქართველოში. აქამდე თუ ილუზია ქონდა ვინმეს, რომ სალომე ზურაბიშვილი დამოუკიდებელი იყო ივანიშვილისგან ან რუსული რეჟიმისგან და რუსული გავლენებისგან, მე ვფიქრობ, მტკიცებულება მიიღო პირდაპირ ფარცხალაძის სახლთან. ლუსტრაცია მოხდა თავიდან ბოლომდე.